სომხეთის მოსახლეობა გამარჯვებას ზეიმობს პრემიერ-მინისტრობის სახალხო კანდიდატმა პარლამენტის მათ შორის მართველი პარტიის დეპუტატთა ნაწილის მხარდაჭერა მიიღო. სომხეთს უკვე ახალი პრემიერი ჰყავს. რა შეფასებები გაკეთდა ბაჟენიანის არჩევის შემდეგ? ანი მურადაშვილი მოგვიყვება უკვე დეტალებს. ანთუველე 59-42-ის წინააღმდეგ სომხეთის პარლამენტმა ნიკოლ ფაშინიანი პრემიერ-მინისტრად დაამტკიცა. შესაბამის განკარგულებას პრეზიდენტმა ხელი უკვე მოაწერა. ახლად არჩეულმა ფაშინიანმა პარლამენტში სიტყვით გამოსვლისას ყურადღება ყარაბაღის საკითხზე გაამახვილა და აზერბაიჯანთან დიალოგისთვის მზაობა გამოთქვა. ჩვენი მოძრაობა არათუ საფრთხეს შეუქმნის მთიან ყარაბაღს, არამედ ახალ შესაძლებლობებს გაუხსნის. რევოლუცია უზრუნველყოფს არცახის თვითგამორკვევის უფლების დეიური აღიარების რეალიზებას. ამასთან მზად ვართ მთიანი ყარაბაღის საკითხზე მოლაპარაკება ვაწარმოოთ აზერბაიჯანთან, მაგრამ ამავე დროს მინდა აღვნიშნო, რომ მოლაპარაკება არ იქნება ეფექტური, სანამ მასში კონფლიქტის ერთ-ერთი მხარე, მთიანი ყარაბაღი, არ იღებს მონაწილეობას. ყოფილმა ოპოზიციონერმა და ახლა უკვე მთავრობის მეთაურმა რუსეთის პრეზიდენტთან შეხვედრაც დაანონსა. რა თქმა უნდა, ვაპირებ 14 მაისს სოჩში რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს შეხვდე. პაშინიანმა ვლადიმერ პუტინის მილოცვა უკვე მიიღო. ვიმედოვნებ, რომ თქვენი საქმიანობა მთავრობის სათავეში ხელშეუწყობს ჩვენს ქვეყნებს შორის მეგობრული მოკავშირეობრივი ურთიერთობების სამომავლო გაძლიერებას, დამოუკიდებელ სახელმწიფოთა თანამეგობრობის, ევრაზიული ეკონომიკური კავშირისა და კოლექტური უსაფრთხოების შესახებ შეთანხმების ორგანიზაციის ფარგლებში პარტნიორულ ურთიერთობებს. მას შემდეგ, რაც სომხეთის პარლამენტმა ფაშინიანი პრემიერის პოსტზე დაამტკიცა, პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა კარენ კარაპეტიანმა თანამდებობა დატოვა. ბულოცავ ნიკოლ ფაშინიანს პრემიერ-მინისტრად არჩევას, ახალ და ყველა მომდენო პრემიერ-მინისტრს ვუსურვებ წარმატებას, სტაბილურ მმართველობას ქვეყნისთვის ამ გადამწყვეტ დღეს. რიგ გარეშე სესიას დარბაზშივე ადევნებდა თვალს ცნობილი ამერიკული როკ-ჯგუფის System of Down-ის სოლისტი სერჟ ტანკიანი. ტანკიანი იმედს გამოთქვამს, რომ სომხეთს ცვლილებები პროგრესს მოუტანს. იმედი მაქვს, სომხეთში მიმდინარე ცვლილებები ქვეყანას პროგრესს მოუტანს. სომხეთს წინ საკმაოდ დიდი სამუშაოები აქვს. რაც მოხდა, საკმაოდ პოზიტიური მოვლენაა. მთავარია, ახლა ქვეყნისთვის ბევრი ვიმუშაოთ. აქციის მონაწილეები პარლამენტის მიერ ოპოზიციის ლიდერის პრემიერის თანამდებობაზე დამტკიცებას ისტორიულს უწოდებენ. დემონსტრანტებს ჯერათ, რომ ნიკოლ ფაშინიანი მნიშვნელოვან რეფორმებს გაატარებს. ის დროა, როცა სომხეთმა გაიღვიძა. ვიმედოვნებ, რომ ნიკოლ ფაშინიანის პრემიერის პოსტზე დამტკიცება სომხეთს მრავალ გამარჯვებას მოუტანს. ვფიქრობ, ცვლილებები იქნება და ის ქვეყანას განსაკუთრებით ფინანსური კუთხით შეეტყობა. მე ვუერთდები სომხეთის სეიმს და მხარს ვუჭერ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ ცვლილებებს. ერევნის მთავარ მოედანზე შეკრებილი აქციის მონაწილეები ამ დრომდე ნიკოლ ფაშინიანის პრემიერის პოსტზე დამტკიცებას ზეიმობენ. რა შეიცვლება ახალ პრემიერ-მინისტრთან ერთად სომხეთში? შიდა და საგარეო პოლიტიკა ფაშინიანის გეგმებზე მედიაში ურთიერთ გამომრიცხავი ინფორმაცია ვრცელდება. ყველას გულის მოსაგება წარმოებული პიარი თუ ჯერ ჩამოუყალიბებელი პოლიტიკა? ანალიტიკოსი სამხედრო პოლიტიკურ და უსაფრთხოების საკითხებში ამირან სალუქვაძე შემოგვერდება ამ თემაზე სასაუბროდ პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით ბატონო ამირან, დიდი მადლობა დრო რომ დაგვითვლით. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. ბატონო ამირან, მეზობელ რესპუბლიკაში, მეზობელ ქვეყანაში პრემიერ-მინისტრი შეიცვალა. შეიცვალა, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ძალაც, შეიცვლება თუ არა პოლიტიკა უახლოეს სამეზობლოში და ზოგადად საგარეო პოლიტიკაში სომხეთის ნაბიჯები როგორი იქნება, თუნდაც საქართველოსთან მიმართებაში და თუნდაც უსაფრთხოების თვალსაზრისით? Ну, საქართველოსე დავიწყებ. ჩვენთან მიმართებაში საკმაოდ პოზიტიური განცხადებები გააკეთა ახლა დანიშნულმა პრემიერ-მინისტრმა ნიკოლ ფაშინიანმა. რაც შეეხება სხვა საკითხებს, საკმაოდ გაუჭირდება მას საგარეო კურსთან დაკავშირებით ცვლილებების განხორციელება, რადგან რუსეთს საკმაოდ სერიოზული ბერკეტი გააჩნია მთიანი ყარაბაღის მხრივ და ასევე სომხეთის ტერიტორიაზე საკმაოდ მძლავრი სამხედრო ბაზის არსებობის თვალსაზრისით. და ნიშანდობლივიც არის სხვათაშორის პირველი ვიზიტის განხორციელება რუსეთში. ნახოთ, რა განცხადებები გაკეთება. თქვენ სიუჟეტში საუბარი იყო ყარაბაღთან მიმართებაში. ფაშინიანმა განაცხადა, რომ მთიანი ყარაბაღი როგორც მხარე უნდა იყოს წარმოდგენილი მოლაპარაკებების პროცესში. ჩვენ ეს ვიცით ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე. დიდი ალბათობით ამას აზერბაიჯანი შეეწინააღმდეგება, რადგან მათთვის ყარაბაღის როგორც მხარედ განხილვა
არის მიუღებელი. თუმცა საინტერესოა რა ახალი რეცეპტები გააჩნია ნიკოლ პაშინიანს, რას გულისხმობს ეს გამოჩნდება პირველი განცხადებების და პირველი ცდელობების დროს ყარაბახის კონფლიქტის დარეგულირების კუთხით. Ну, ცნობილია ძველი მიდგომები სხვადასხვა მხარეების მხრიდან საუბრებია, ჯერ საუბრობდნენ ორი რაიონის დათმობაზე, იყო ხუთი რაიონის დათმობაზე საუბარი, რაც მწვავედ აღიქმება თვითონ მთიან ყარაბახშიც და სომხურ საზოგადოებაშიც. ანუ ამას თუ არ ექნება ყარაბახის აღიარების გარანტიები, რა თქმა უნდა, სომხეთის საზოგადოება და მათ შორის ის პარტია, რესპუბლიკური პარტია, რომელმაც ხმები დაუთმო, ასე ვთქვათ, ნიკოლ პაშინიანს იმისათვის, რომ ის არჩეულიყო სომხეთის პრემიერ-მინისტრად, ისინიც ამ პროცესს შეეწინააღმდეგებიან. საერთოდ უნიკალური სიტუაცია იყო, როცა ნიკოლ პაშინიანი ფაქტურად პარლამენტში არის უმცირესობით წარმოდგენილი, ანუ უმცირესობამ და უმცირესობა აკომპლექტებს სომხეთში მთავრობას, რაც არ ვიცი მე არ ამსმენია ყოველ შემთხვევაში თუ ყოფილა ალბათ ძალიან იშვიათად, ეს რევოლუციის შედეგად მოხდა. თვითონ რესპუბლიკური პარტია არ ჩამოშლილი, ანუ ის რჩება უმრავლესობაში მათ მხოლოდ ხმამისცეს და თან ხმამისცა იმდენმა რაოდენობამ ზუსტად დეპუტატების, რამდენიც საჭირო იყო ნიკოლ პაშინიანის ასარჩევად. აი ეს დასაფიქრებელია, ანუ რატომ არ მიცა მაგალითად უფრო მეტმა, ან რატომ არ ჩავარდა ხელმეორედ. ეს ნიშნავს, რომ რესპუბლიკურ პარტიაში გარკვეული შეთანხმება და გარკვეული გეგმები არსებობს შემდგომ პროცესებთან დაკავშირებით და საზოგადოების ზეწოლის შედეგად დათმეს ზუსტად იმდენი ხმა, რამდენიც საჭირო იქნებოდა მის ასარჩევად. და დარწმუნებული ვარ, მათ შემდგომი გეგმებიც გააჩნიათ შიდა პოლიტიკური ცხოვრების საქმიანობის წარმართვით. ანალიტიკოსები შეფასებით რესპუბლიკურ პარტიაში ფაშინიანის კრახს ელოდებიან, რომ ისევ დაბრუნდნენ აღმასრულებელ ხელისუფლებაში მართველი უმრავლესობა, საპარლამენტო უმრავლესობა. რამდენად რეალისტურია ეს პროგნოზები? ფაქტიურად ეს მინიშნება გავაკეთე, ანუ რესპუბლიკური პარტია რჩება უმრავლესობაში და როგორც მიღებულია საერთოდ უმრავლესობა აღალიბებს ხოლმე მთავრობას, მაგრამ ეს რევოლუციური, ანუ ხალხის ზეწოლის შედეგად მოხდა ის რაც ვიხილე ჩვენ. და თუ პაშინიანი არ უზრუნველყოფს დროულად ვადამდელ საპარლამენტო არჩევნებს, ის დროთა განმავლობაში თავის იმ დიდ ნდობას, რაც ხალხმა მას მიანიჭა, დაკარგავს, რადგან მოუწევს საკმაოდ სერიოზული რეფორმების განხორციელება, წამოწყება, პლუს ცალკე თემა არის საკანონმდებლო პაკეტების მომზადება, რაც არჩევნო სისტემის შეცვლას ითვალისწინებს და აქაც წინააღმდეგობები შეხვდება მას რესპუბლიკური პარტიის კუთხით. ანუ თუ მას ეს პროცესები დროში გაეწელა, რა თქმა უნდა, შესაძლოა ზუსტად ის მოხდეს, რაზეც თქვა. ბატონო ამირან, თქვენ ჩვენი საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ, რომ ასე ვთქვათ, დადებითი განცხადებები გაკეთდა საქართველოსთან მიმართებაში. რას გულისხმობდით? რომელ განცხადებებს, ფაშინიანის რომელ განცხადებებს? ერთ-ერთი ასეთი განცხადება იყო ბაგრამიანის ბატალიონთან დაკავშირებით. მან ასე გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნა, რომ ამ ბატალიონის ბრძოლამ საქართველოს სომხეთის ურთიერთობები გააფუჭა და ეს გამოსასწორებელია. თუმცა მისმა პრესპიკერმა რამდენიმე დღეში საერთოდ უარყო, რომ მსგავს თემაზე ფაშინიანს არ უსაუბრიაო. რა განცხადებებზე აკეთებ თქვენ აქცენტს? რა დადებითი ძვრები შეიძლება მოიტანოს ფაშინიანმა საქართველოს სომხეთის ურთიერთობებში? ის განცხადებები ზუსტად რაც ვრცელდებოდა მედიაში, არამხოლოდ ბაგრამიანის ბატალიონზე იყო საუბარი, არამედ ზოგადად დამოკიდებულებაზე საქართველოსთან, რომ უნდა გაგრძელდეს მეგობრული დამოკიდებულება. ეხლა არ ვიცი, თუ მას ეს არ უთქვამს და პრესპიკერი უარყოფს, ეს უკვე სხვა თემა არის. ყოველ შემთხვევაში უამრავი სტატია იყო, რომელშიც ეს განცხადებები წავიკითხეთ. ნახოთ ამას დრო გვაჩვენებს. სომხეთი დაინტერესებული უნდა იყოს თუ ის შედეგი მიიღო საზოგადოებამ, რა მოლოდინებიც ჰქონდა, ანუ რეფორმატორი ხელისუფლება, პროდასავლური კურსი და ასე შემდეგ, მაშინ საქართველოს ზუსტად არის ერთ-ერთი იქნება ერთ-ერთი საიმედო პარტნიორი სომხეთისთვის, რომ ის რეფორმები, რაც ჩვენ განვახორციელებთ ევროსტრუქტურებთან ინტეგრაციის კუთხით, ასე ვთქვათ, მათაც გაიზიარონ.
Այս շեմ տխվաշի կիտեղ էրտխել ամբով հրտուլի ատղես խոլապրիս գանսճորետա, ակ սակմահոտ սերիոզուլ պրոցեսեր սունդա վելոդոտ ռոգոր չիգնիտ ասեղ կարետյան կերզոտ Հուսետի չարտուլովիտ, Հուսետի ասե մարդիվա դարդատմուս սոմխեց իմիս մի ուխեդավատրոմ ռամդենի մետ դղեյա ծամխանի պոլիտոլոգեմի Հուսետի սավուբրովենրոմ թիտքոս մատ սոմխետի արձիղ դեպատ, մագրամ ես ուպրով ալբատ սիկոլոգի ուրի սեծոլա սոմխետձե, Հուսեց նամդույլատես աչիրով էբա Հուսետի սագարով պոլիտիկի բազը Սոմխետիս տերիտորիազ է։ Լաց դարմի կավգասի իս ռեգիոն շիրոգործի իխո Սոմխետի տլեպիս մանձլ։ Հատքմա ունդը դա։ Սայրտոտ իս արիս այդի պրոցեսի ծարիսրոմ Հուսետի արամ խոլոտ Սոմխետ, ստրատեգիուլ պարտնի որևսած կարգավ, սակմավոտ ուարգով պիտի գանցխոբելի է դղես բելարուշի, սակմավով ասել էր թուլատավ, դվիտարեբա, ազախեցի, վիցի չվենիք, ամերիկուլի պորտեպի շենդեպա, ետ պորձե Դա գանցխովեպիտ զոգադած սակմովոտ ուարխովիթի է, ատգան Հուսետի արիտուալիսին էր ստավիսի պարտմիորեպիս ինտերես էր չույն տավուզ է բեղջել գամուղծադեց, մագրամ Հուսետիս պոլիտիկը արիցուլեպա, ես արձերտ գանցխադեպաշի ամ մեղոտխե վադաշի, առապերի արշեիցուլեպա, գագձելդեպա, իգիվ է պոլիտիկա, դոմինիրեպա, սակութարի ինտերեսեպիս, դա ուգուլվել խոպա ինձիտելի խազեպիս, ռոնելից միս մեզոբել սախեմցիպոյվս գահացնիա, Հանդենատ մի եց եմ անդիդասալուրի պոլիտիկիտ, ասեղտքաց աղի առամագրամ, անդիդասալուրի դապրոր ուսուլի ձալեպի դոմինիրեպն են խողողտի, Սոմխեջի թումցա բոլոս հակցի էպիս պերիոչի դասավլետի սակեն ախալգազդեպի շեմ իխիլա, սրուլիաց հազուգադո էբա, մոլենեպիս գաշուկ հեպիս դրոս, ռամդենյադ միս եմ, սկիվի սավուբ հետրորմ Հուսետի ամաս արդավուշևս մի ուխետավատ իմ գակետեպուլի գանցխադեպ է բիսամագրամ, ռամդենյադ միս եմ սաշուալեպա Սոմխեց ամաս դայմատեպա շիտա պրոբլեմեպիր ազեց վիրսավովրեջ են ռեֆորմեպիս կուտխի, ծակմահոտ սերիոզուլ ծինահամդեգով էվ ծահացկտեպա, ռոգոր ծազոգադով է բաշի, ասև է պոլիտիկոր սպեկցի։ Եկն է Սուստատիմ իստվիր առամխոլոտ Հարաբախի, ապխազետի սխա կոնպիկտեմի Մոլդովաշի դա սխագան, Սուստատիմ իստվիս կոնդա Հուսեցրով մաթե ուլից լեպիս գանալովաշի շեինարչ ունեմինա գավլեն է բիդա, իս ստատուս կորոմելիս դղեմ դիարսելով դա խոլոտի միզնիտի խորոմ Հուսեց կոնով դա գավլենա ռոգործ Ազրբայջանձը ասև է Սոմխեցը դա խոյլան այրաչ Դալիան դիդի մատլով ամումցուրավի պասուխեմի սատույս համիրան սալուկված է սալուբրով դա մայստրոս պիրդապիր է թերշի։